ჩვენ გვხვდება კიდევ ერთი უმნიშვნელოვანი ეს ტერმინი წმინდა წერილში, ეს არ უკვე ახალი აღთქმა და ეს ტერმინები სახელდებულია შემდეგი სიტყვებით: განტეხა პურისა და სასუმელი ცხოვრებისა. როდესაც ჩვენ ეს ტერმინები გვხვდება, ერთ პიროვნულად აი ამ ტერმინებში გულისხმება არც მეტი არც ნაკლები საზოგადო ღვთისმსახურება, ანუ წირვა, და უფრო კონკრეტიკას თუ შევიტანთ ამ სიტყვებში, არც მეტი არც ნაკლები ზიარება. განტეხა პურისა და სასუმელი ცხოვრებისა, სადაც კი გვხვდება ჩვენ ახალი აღთქმის წიგნებში და აქ გვხვდება, არ გვხვდება ძველ აღთქმის წიგნებში, ყოველთვის გულისხმება ზიარება. და ამასთან დაკავშირებით მინდა მოგიკითხოთ შემდეგი სიტყვები. ლიტურგიკის მკვლევარებმა შენიშნეს, რომ კორინთელთა მიმართ პირველ ეპისტოლეში წმინდა პავლე მოციქული ევქარისტიულ სასმის კურთხევის სასმის უწოდებს. მოციქული ამბობს: სასუმელი ესე კურთხევისაი, რომელსა ვაკურთხევ, არამე ზიარებითა სისხლისაითა ქრისტესთა არსა. პირველი კორინთელთა მიმართ ეპისტოლეს მეათე თავი. და ასევე ახალი აღთქმის წიგნში, კერძოდ კი საქმე მოციქულთაში, გვხვდება უწყება პირველ ქრისტიანული თემების ყოფა ცხოვრებასთან დაკავშირებით, რომ ისინი დღენიადაგ ერთსულოვნად წაძარში იმყოფებოდნენ, სახლებში ტეხდნენ პურს, იღებდნენ საზრდელს მხიარულებით და გულუბრალოებით. საქმე მოციქულთას მეორე თავი. შვიდეულის პირველსავე დღეს, როცა მოწაფეები შეიკრიბნენ პურის გასატეხად, პავლე მოციქული ასევე ახსენებს, და ამ პურის განტეხის დროს ესაუბრა მათ. და შემდეგ ავიდა ზემოთ და პური გატეხა და ჭამა. კაგახნის შემდეგ ქადაგებდა, განთი ადამდე და წავიდა. საქმე მოციქულთას მეოცე თავი. და ყველა ეს გარემოება ჩვენ მიგვანიშნებს წმინდა წერილიდანაც და მისი მუხლებიდანაც, რომ საუბარია ზიარებაზე. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ სახარებაში, სადაც ნახსენებია სიტყვები განტეხა პურისა, შეიძლება ითქვას, ხშირ შემთხვევაში კი არა და უფრო სწორად ვიტყოდ, ყოველთვის იგულისხმება საზოგადო ღვთისმსახურება, ევქარისტია, საიდუმლო მსხვერპლის შეწირვა, ანუ ზიარება.